Georgi Țițreașul, romel ceni studii stumrebi are, aizel șeiaragebuli stumrebi qaws dges. Ivan Fidobisa ძალიან შეგვაშინეთ, მოგცენ პატრონს. ხო, დავგანი Fidobis, ყველას მოგესალმები. Ძალიან შთამბეჭდავი. Დასი ყავთ. Შეიძლება. Да, როგორც ვიცი, დღეს შეგვისრულებთ კიდევაც ესეთ საბრძოლო ხელოვნების პატარა. Te-a hrăgat răgăcești elemente. Să ai tot spectacolul de gogos cum e cartul de salut de bis teatris magram. Nu e ca argamo e gamba, e sero elemente pe răgăcești. Văd un gher gram de antat. Tuti să cum ați interesat istoria, cu scoin teatru, și ce am ocali pe bas. Rodista rogol gadați cu teatru, mai se ca cartul să hoadă să cutra și gemu zaurat. Da, și a greu ne bine informația să abdolo hello ne bis ce să hep. Este atât de lisit mohta să văd cu atran. Pune băsare tot aris culturii snațile. Coala cu ecană și au sărbătoare cu ne băda, am zis în urtil de bian. Da, cu băda se tic itua. Sa cartoloșit arse bobs sărbătoare cu ne băda. Tan arse au zalen beuri legende bi romelic am zis ușualul de astoria. Gaguci ta idee rom mogue crove bina es, da cu mușave bina da, ce am gogale bina scola cartoli sărbătoare cu ne bis. Ჯერ თეატრზე ლაპარაკი არ იყო, ჯერ დაიწყო უბრალოდ ქართული საბრძოლო ხელოვნება. Დავდიოდით აი ესე სოფელ-სოფელ ექსპედიციებში, ვაგროვებდით მასალას, ვამუშავებდით. Ეხა გამომდინარე სპორტში იქიდან რომ სპორტთან შეხება ქონდა სულ ყოველას აბსოლუტურად. მონახეთ ერთი თუ დავამუშავეთ და მეთქე ქართულ ცეკვაში ძალიან ბევრია ხო საბრძოლო ელემენტები რომ შეხედო. Deh, deh, იმიტომ რომ საუკუნეში საქართველოში მინიმუმ 4 ომი ქონდათ ისეთი დიდი სერიოზული ომები და ამიტომ გართობას გასამხედროებული გამოდიოდა თავისებურად. Ეს შემორჩენილი არის საბრძოლო ელემენტები, მთიულური მაგალითად არ არის ეს რაღაც სათრფიალო ცეკვა, ხო, აშკარად ჩანს იქ საბრძოლო ელემენტები. Სხვა შორის საინტერესო რაღაცას შევხვდით ხევსურეთში, ხანჯართაზე თამაშობა. Იყო ასეთი ფერხული, როდესაც მებრძოლები წრეზე დადგებოდნენ და ასრულებდნენ საბრძოლო ფერხულს წრეზე უვლიდნენ, ხოლო ერთი შედიოდა შიგნით და ასრულებდა საბრძოლო როკვას, საბრძოლო ცეკვას, ხანჯართაზე თამაშობას. Ეს ვასოელაშვილსაც უწერია, მას ხევსურულ ფარიკაობაზე აქვს წიგნი გამოშვებული. Საბედნიეროდ ძალიან ცოტა არის ასეთი წიგნები ეს, იმიტომ რომ საბრძოლო კულტურა დაკარგული იყო ფაქტიურად საქართველოში და უნდა ვიცოთ ხრიდოლი. ხრიდოლი ჩვენ დავიწყეთ, ჩვენი საქმიანობა როდესაც დავიწყეთ, დავარქვით ხრიდოლი. ხრიდოლი არის უბრალოდ ერთ-ერთი სახეობა ქალაქური კრივის, ისიც სადღაც ვიღაცას აღნიშნული აქვს წიგნში, მაგრამ უბრალოდ დავარქვით, მაგრამ აი ქართულ ცეკვაში, როგორც ქართულ ცეკვას განდაგან არ შეიძლება დაერქვა სანაჭარველი, ხო არის ქართული ცეკვა, რომლის შემადგენელი ნაწილები არიან სხვადასხვა ცეკვები, აჭარული, განდაგანა და უშენ, ნუ ბევრია მთიულური, ხო? ასევე ქართულ საბრძოლო ხელოვნებაში შედის ხევსურული ფარიკაობა, თუშური ფარიკაობა, ზოგად ქართული ფარიკაობა, ჭიდაობის ძალიან ბევრი ნაირსახეობა, ჯოხით ბრძოლა, ხანჯლაობა, ნუ ძალიან ბევრია ეს. გარშემო არ კითხოთ დასზე, ანუ მარტო მოგზაუროთ ხოლმე, როცა მასალას ეძებთ, ანუ იკრებთ, თუ დასთან ერთად და ვინ არის დასზე წევრები, რა სპექტაკლები და თუ შეიძლება რაღაც ელემენტები რომ უჩვენოთ. ისინი პროფესიონალი მოცეკვავეები არიან თუ უფრო? Არა, ეს არის ქართული საბრძოლო ხელოვნების თეატრი. Ქართული საბრძოლო ხელოვნების თეატრის მსახიობები არიან ისინი, მებრძოლებიც არიან ამავდროულად, სპორტშიც, სპორტთანაც აქვთ შეხება. Ну ექსპედიციაში ერთად დავდივართ ჩვენ, ერთად ვეძებთ ამას ყველაფერს, ვამუშავებთ და ანუ ვეძებთ ინფორმებს, როგორ გავაკეთოთ ეს რაღაც სენიორი, როგორ გავხადოთ, როგორ წარმოუდგინოთ ეს მაყურებელს, რომ ეს გაიხსნას ეს მთელი საბრძოლო ხელოვნება. ხა ცეკვაში ეს ვერ ჩავსვით, იმიტომ რომ ცეკვა არის რაღაც რითმულ მოძრაობაზე შესრულებული, ანუ ხასიათი, საბრძოლო ხასიათი, ხატებები, ხო? Სიუჟეტები გვაქვს ამ სპექტაკლებს. Მაგალითად, მოძრაობებს ხო პარალელურად თოთ უჩვენოთ მაყურებელს, ანუ შტამბეშტავი დასიკავთ, მე აღნიშნე კიდევაც აი აფხაზეთსაც დავიბრუნებ თავის. აი შარშან მაგალითად გერმანიაში ლოფტის თანამედროვე ხელოვნების თეატრში ქონდა სპექტაკლი, სადაც იყო აი სიუჟეტი იყო ბიჭის ცხოვრება, რომელიც გამოდის პოულობს ხმალს და აგონდება თავის წარსული. მოგონებები არის დანარჩენ იმის იქ სოფელში როგორ ვარჯიშობდნენ, როგორ
როგორ ფარიკაობდნენ. Ai ușurat, nu, Este suste aslia.